გამარჯობა. ამ ვიდეოში მინდა ერთად დავტესტოთ ტუჩის ბალზამი გამადიდებელი ეფექტით. ასეთი კითხვა მივიღე მე მესენჯერში, მკითხეს რამდენად ეფექტური არის ეს ბალზამი, რომელიც ახლა მოქმედ კატალოგში არის აქციაში. მე გთავაზობთ დავტესტოთ აი ეს პირდაპირ ვიდეოში, თქვენ თვალწინ წავისვამ ამას ტუჩებზე და ერთად შევხედოთ რამდენად გამიდიდებს ეს ბალზამი ტუჩებს. მე ამას პირველად არ ვაკეთებ. ამ ბალზამს მე უკვე ვიყენებ, უკვე ვიცი, რომ ნამდვილად მატებს მოცულობას. ამიტომ მე ამას ახლა ვაკეთებ იმისთვის, რომ ამაში თქვენ დარწმუნდეთ. ის ამი წუთი, რომელიც ჭირდება ბალზამს ტუჩის გასადიდებლად, ისე რომ არ ვიჯდეთ და ერთმანეთს არ ვუყუროთ, მე გთავაზობთ გავიკეთო მაკიაჟი აი ამ თვალის ფანქრებით, რომელიც ახლა არის ძალიან კარგი შემოთავაზებით, ანუ კარგ აქციაში არის და მე ძალიან მიყვარს. და მოსაწყენი რო არ იყოს უბრალოდ მარტო ტუჩებზე ჩემი ტუჩების ყურება, შემოთავაზებთ მსუბუქ მაკიაჟს მხოლოდ ფანქრით ჩრდილების გარეშე. მაშასე ბალზამი, რომლის აღწერილობას და კოდს მე ვიდეოს კომენტარებში აუცილებლად დავწერ. ეხლა მოდით ჯერ დავაკვირდეთ ტუჩებს. ეს არის ბუნებრივი მდგომარეობა, წავისვლად. ბალზამს აქვს დამატენიანებელი ეფექტი, თქვენ ხედავთ, აი ესეთი შრი აქვს, ხედავთ? შიგნით. ეს არის დამატენიანებელი შრე. თუ რა შედის ბალზამში და რის ხარჯზე არის ეს გადიდება ამ ყველაფერს, მე დავწერ ვიდეოს კომენტარებში. მაშასე ბალზამი წასმულია, ეხლა დაველოდოთ ეფექტს. მანამდე კი მოდით გავიკეთებ მაკიაჟს. იმეორებ აი ამ თვალის ფანქრებით, რატომ იყავს გეტყვით. პლასმასის ფუტლიარი აქვს, შიგნით აქვს ძალიან რბილი თვითონ გული. განახებთ როგორ რბილად ისმევა. ვიდეოსთვის ავარჩიე მწვანე ფერი. საერთოდ მწვანეს არ ვიყიდებ, იმიტომ რომ ჩემთვის ზედმეტად ჭყეტელაა. მაგრამ ვიდეოში უბრალოდ კარგად გამოჩნდება და ეს ფანქრები არის ნაწილი ბზინვარები, ნაწილი ბზინვარების გარეშე და მეორე ავიღე აი ესეთი ღია რუხი ბზინვარებით და უბრალოდ რომ იცოდეთ როგორი ეფექტი აქვს ამ ფანქრსაც. თან ტუჩებზე მაკვირდებით, რომ კარგი. ესე იგი, ეს ფანქრები არის კარგი იმით, რომ არის საკმაოდ რბილი წასასწრის დროს, თუმცა არ იღაბნება დღის განმავლობაში და ამით მიყვარს. არაპროფესიონალსაც კი უადვილდება ამის წასმა, იმიტომ რომ წვერი იძლევა ამის საშუალებას. წვერი არის ესეთი წვრილი, ადვილად ხდება და ადვილად შეგიძლია მიიტანო წამწამების ზოლთან და ამიტომ მუშაობა ასე ვთქვათ ამითი იონი. ეხლა აბა მოდით ნახოთ, ესე იგი მწვანე ფერის და ვიწყებ. მხოლოდ ფანქარი ჩრდილების გარეშე, მაგრამ დავჩრდილავ ისე რომ გამოჩდება დაჩრდილული თვალი. მივყვები წამწამების ზოლს. გახსოვთ მე მაშინ ერთ ვიდეოში განახეთ როგორ ვაკეთებ ამ ლაინერის ზოლს, როგორი პრინციპით. ეხლა ესე დავჩრდილე, ესე და აი აქაც ცოტა დავამატე, იმიტომ რომ ეხო ეხლა ჩრდილების ეფექტი მინდა. აი ფანქრით ესე. ეხლა ავიდებ პუშს და გადავინაწილებ ამ ფანქარს. ამასობაში მე ვგრძნობ ტუჩი როგორ მიბუჟდება დელნელა. ესე. აჰა.
გავწერეთ. ეხლა ამიდებ მეორე ფერს. Და შიგნით ამხარეს გამოვიყენებ ამ ოდნავ ძინვარებიას. ნათება აქვს ისეთი მსუბუქი. Да мере аналогиურად ესე გადავინაცილებ ფუნჯითან აპლიკატორით, მე ფუნჯით უფრო მიყვარს. უფრო პრობინად ნაწილდება. ესე. მერე შეიძლება რომ წვანე ისე დავამატოთ. ლაინერის სახით. ან აქცენტი გავაკეთოთ. ხაზი გავუსვა. ამ წამების სოს. ესე. ასევე შეიძლება ქვედა ზოლი. ქვედა ფუთუთო. მიგცეთ შეფერილობა, აი ესე ქვედა ფუთუთოს. აი ესე. ამ წამების სოს მიგვეთ. ესე. Это трогори. Газфорული არის. ახლა ნელ-ნელა ეს ტუჩებიც მიმძიმდება და ეტყობა მათყოთ. მეორე თვაზეც გავიკეთებ პომაგერს, იმიტომ რომ აქეთ ეს მწვანე ცოტა მკეთრია და არ დარჩება შეუმჩნეველი ასე თუ წავა. აშკარად გასხოვდება შეღებები და შეუღებავი თვალი ერთმანეთის გახოსწორი. სხვათაშორის ფანქარზე ზევიდან გადასმული ჩრდილები კიდევ უფრო დიდ გრადობას იწლება. ეს არის პრინციპში დაპრესილი კრემისებული ჩრდილები. მოდელად შეიძლება აი ესე მთელ თვალზე ამის განაწილება. ხაზგასმით მინდა კიდევ ერთხელ აღნიშნო, რომ ყველა ის საშუალება, რომელიც არის განკუთვნილი თვალის ზონისთვის, ფანქარია თუ ჩრდილებია თუ მითუმეტეს თვალის კრემი, ყველაფერი გადის კლინიკურ ტესტირებას. ამდენად ოფტალმოლოგიურ კლინიკურ ტესტირებას, ამდენად უსაფრთხოა თვალისთვის. ეს ტესტირება საკმაოდ ძვირად ღირებული ფუფუნებაა და ყველა ბრენდს არ აქვს ამის ფუფუნება. ორი ფლენი გადის ამ ტესტირებას, ამდენად რა თამამად შემიძლია ვურჩიოს ვას თვალისთვის განკუთვნილი პროდუქტები. ვიცი რომ ეს უსაფრთხოა თვალის ზონა, იცით თქვენ როგორი. სათუთად მოსავლელია თურადღარ არის ნათქვამი გაუფრთხილი თვალის ჩინით. ხალხაც. ნუ შეფერილობა.
ტუჩებსაც დააკვირდით, ამასობაში ალბათ გავიდო და 3 წუთი. ეხლა არ ვბერავ, აი ესეთია. რომ ლაპარაკობ, გრძნობ პირდაპირ უკვე ესე ტუჩებს. ამ უფერულ ტუჩებზე შეგიძლიათ ცოტა ფერიც მაქვს შეცვლილი, ხო ხედავთ? ხო, ეხლა პომადა მე არ წამისვია და იმის გამო რომ ეს არის და დაბუჟებული და ესეთი ცოტა წვის შეგრძნებაც მაქვს, ეს სისხლის მიმოქცევაც აღდგა. სხვათა შორის ზედა ტუჩის თავზე თუ არის წვრილი ნაოჭები, ამ დროს ეს ნაოჭებიც ქრება, ამიტომაც ასე კენ ქალბატონებისთვის ეს საკმაოდ საჭირო ბალზამი არის ტუჩის. თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ ზევიდან გადაისვენოთ თქვენი საყვარელი ფერის პომადა და გამოვარო ესე სავსე ტუჩებზე შეგიძლიათ უფრო კარგი და ლამაზი ეფექტი მიიღოთ. ეხლა ტუშსაც წამისვით დრინდენდეს, რომელიც ექვს ჯერ ადიდებს წამწამებს. ძა დღეს მომწონს ეს მწვანე, ეხლა ვფიქრობ რომ კი არ ვიყენებ ხოლმე, მაგრამ ვორ წავისო ხოლმე. რას მეტყვით, აბა კომენტარებში დაწერით. ზედმეტად ჭყეტელაა ჩემთვის მწვანე, თუ შეიძლება რომ ხანდახან დღისითაც მესვას. 50 წლის ქალებს უნდა გესვას მწვანე თუ არა? აბა მითხარით კომენტარებში. ტუჩსაც ხედავთ. შეგიძლიათ სტოპ კადრი გააკეთოთ და შეადაროთ მერე იმ წინა კადრებთან და მე ახლა ვატყობ რომ ცოტა გაბრუნებული მაქვს. ახლა ისე არ ბუნებრივად გადიდებული არა, მაგრამ ელაპარაკის დროსაც გრძნობ რომ ტუჩი სხვა ფორმის არის. უფრო სექსუალური. ერთი სიტყვით თუ მოგეწონათ შეიძინეთ. მოკლედ კატალოგში არის კარგი აქციაში. მე კი შემდეგ ვიდეომდე გემშვიდობებით.